კონსტიტუციის ხელა ბუნებრივია იურიდიული ძალა არ აქვს, ნამდვილად პარლამენტის რეზოლუციას, ჩვენ სწორედ ამიტომ გსურდა რომ კონსტიტუციაში დაფიქსირებული იყოს ეს ყოველივე, თუმცა საბოლოოდ მივიჩნევთ მას დადებით და წინ გადგუნდა ბიჯეტს, რომ ორი მთავარი მოთამაშე საქართველოსში ორი პოლიტიკური ძალა შეთანხმდა, რომ საქართველოსთვის მიუღებელია ოკუპანტ სახელმწიფოსთან პოლიტიკურ კავშირში შესვლა, საბაჟო კავშირში შესვლა და სხვა ფორმებით ჩვენი სუვერენიტეტის და ჩვენი მთავარი სახელმწიფო საზრუნავის უგუებელყოფა ამის ხარჯზე.